85 კვადრატული ძალიან მაგარი ბინა უნდა გაჩვენოთ ქობულეთში, ეხა დაგათვალიერებინებთ. 120 000 დოლარი არის ამის ფასი, ქობულეთის შემოსასვლელშია სადგურის მოპირდაპირე მხარეს. უბრალოდ მობრძანდით, აგერ რა კარგი ზომის მისაღებია. აივნები და ყველაზე კარგი რაც არის ეხა კადრებს გაჩვენებთ, ორი საძინებლიდან ზღვის და ბათუმის ხედია და ასევე ერთი ცალკე მესამე საძინებელი და სველი წერტილიც აქვს აქაურობას. ავეჯი ყველაფერი რჩება, ჩვეულებრივად გავა მხოლოდ პირადი სარგებლობის ნივთები. ასე რომ იმასაც ვიტყვი, რომ ცენტრალური გათბობაა და ზევით დგას მზის ბატარეა, რომელიც უზრუნველყოფს ელექტროენერგიით, გენერატორი ერთგვარი ელექტროენერგიით უზრუნველყოფს ამ სახლს და თუ ვთქვათ შუქი ჩაგიქრათ დღის მონაკვეთში, პრობლემა არ გექნებათ ელექტროენერგიაზე და იატაკქვეშა გათბობა ცენტრალური ისე არის დაპროექტებული, რომ ხარჯი აქვს სადღაც 100 ლარი მიახლოებით ისე თბება ბინა. ასე რომ ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე კარგი შემოთავაზებაა და მათ შორის გაცვლაც განიხილება ამ ფასში კერძო სახლში ან ქობულეთის ტერიტორიაზე, ანალოგიურად ბინაში ან თუნდაც ისეთ სახლში, რომელსაც მცირე ზომის მიწა აქვს.